მოგესალმებით, განცხადება უნდა გავაკეთო. არ დახარჯოთ ფული კაბებზე, რადგან უდავოდ მე გავიმარჯვებ ამ კონკურსში. მე გავხდები დედოფალი. ასეთი დარწმუნებული რატო ხარ? სკოლაში ახალი გოგოები ყავს. ხო, კონკურენტები გამოგიჩნდა. გვენ, უპასუხე. ჩემი ერთადერთი მოწინააღმდეგე ფლორიდაა და ის დამარცხდება. ფლორიდა აუცილებლად უნდა გახდე დედოფალი. არ მომწონს, რასაც გვენი ამბობს. უკვე დამღალა, ზედმეტები მოსდის. ხო, 5 ჯერ იყო დედოფალი. გვენ, რას ნიშნავს ფული არ დახარჯოთ? უკვე დავხარჯე. ლილი, გირჩევნია შენი თავი გამოსადეგი გახადო და ხმა მომცე. აბა ფლორიდა, მზად ხარ? მე უკვე ძალიან მაგარი კაბა მაქვს და შენ? ფლორიდა, უპასუხე. გვენ, ვფიქრობ, რომ ნამდვილი დედოფალი აირჩევა საკუთარი ტვინით და არა კაბით. და შენ ტვინი არ გაქვს გვენ. ბავშვებო, ეს გაიგეთ? რა უცნაურია, როდესაც ამას ქერა ამბობს. დედა მითხრა დღეს, რომ ყველა წითური ჭკვიანი არ არის, მის გარდა რა თქმა უნდა. და შენ სულელი ხარ. სულელი, ხო, ყველაფერი გამიგია, მაგრამ მთელი 5 წელია დედოფალი ვარ და თვითონ მირჩევენ, არ აქვს მნიშვნელობა შენ რა სიტყვი. აბა ფლორიდა, ახლა მზად ხარ რომ იბრძოლო ამ გვირგვინისთვის? კი, მგონი მზად ვარ. Yes!